ესე კი, ესაც ჩვენი პირველი დღე ნიუ დელიში. გამთენის 5 საათია, ახახან ჩამოვფრინდით. მთელი დაახლოებით 14 საათია გზაში ვართ და ისე დაღლილები ვართ, ერთი სული გვაქვს, როდის მივალთ ჩვენ სასტუმრომდე. აი ესეთი საგიჟეთია ლილიდან და რა თქმა უნდა რო არ გადამევა ცოტა არ შეიძლებოდა. თემო შოქში ვარ. უკვე შოქში აქვს. აუ გეხოცები რა, ძალიან ცოტა უთხარი იმაზე, რა ქვია, აეროპორტიდან აქამდე მატარებლით რომ მოვედით, მინდა რომ აღნიშნო როგორი სუფთა იყო მატარებელი. იდეალური, თვითონ აეროპორტის მატარებელიც, საკვანძო ადგილების საფინანსოები ძალიან მაგარი სისუფთავე იყო, მაგრამ გამოვდივარ თუ არა ბაგზლის მოედნის ტერიტორიაზე, ეგრევე იუჰუ. მოკლედ მე გზადაგზა მოგიყვებით ყველა რაღაცა პატარ-პატარა დეტალებს, მაგრამ ამ ეტაპზე იყოს ეს. საწყის ეტაპზე ძალიან მეგობრულები არიან, ყველა გიღიმის, განსაკუთრებით მე და თემოს, იმიტომ რომ თეთრები მატერიალურად ჯერ ჩვენ ვართ. ხო და ინტერნეტი არ გვაქვს, სიმბარათი ვიყიდეთ აეროპორტში, ხა თავგადასავლები იწყება და გადავიხადეთ, ნუ რაღაცა მიზერი თანხა. და სიმბარათი რო ჩამდეს, მითხეს მხოლოდ მხოლოდ 10-ზე მოხდება სიმბარათის გააქტიურება, რაღაცა კოდები მომცეს და გამომიშვეს. ღმერთმა იცის 10-ზე მოხდება თუ არა გააქტიურება, მაგრამ სხვა გზა არ გქონდა. ამიტომ დავდივართ ახლა Wi-Fi-ს და ინტერნეტის გარეშე და თემო თავის ეგრეთ წოდებულ ნიჭს იყენებს და ლოკაცია და მოკლედ ეს რუკა და აბსოლუტურად ყველაფერი ეს თემოს ისერზე. ესე იგი, ეს საერთოდ უცნობი ადამიანი ბოლომდე მოგყვება, რომ მიგუყვანოს სახელმწიფო ტუკტუკამდე, რომელიც შედარებით იაფიაო და უფრო ნაკლებს გამოგართმევთო, ვიდრე სხვაო, რომ მივახტიოთ მოკლედ ჩვენ სასტუმრომდე. აი, ეს არის სახელმწიფო ტუკტუკი. აი, ესე იგი, ასე უნდა იყოს. სხვებს არ აქვს. მოკლედ სასტუმრომდე მივყავართ 50 ინდურ რუპიათ, რომელიც ჩვენ ფულზე არის 3 ლარი. კარეთ არ გაყოთ, თორე შენ მობილურს აგრევე ხელს მოკიდებენ და გამოგაცმებენ და აი მე სადა ვატარებდე მანქანას, მივხვდი ახლა თემო, ეს არის რა, აი არანერ წესები, არანერ მოძრობები, არაფერი, აბა შეხედე. არა, ხო ხელს ავყოფ მე. აბა შეხედე, აბა სულ აღარ მეძინება. ვაიმე! რას შვები? აჰა. აუღა. აბა. აჰა. ხო, ეხა ესე. ესე იგი ტუკ-ტუკს, იმიტომ ძახიანო ამ რაღაცა მანქანებს თუ რაც ქვია, არ ვიცი, ველოსიპედებს რო დადის ტუკ-ტუკ-ტუკ-ტუკ, ეგრე იძახის და ეხლა მომწადე. ესე იგი აქეთა მოძრაობა, აი მარჯვენა საჭიანი რულებისთვის იდეალურია. აა, ყველა მარჯვენა საჭიანია, თემო, ანუ ჩემი მანქანა. მოდი ვიწერო ბრიტანეთის კოლონია. აა, გასაგებია. ты меня вот так дрожишь.